patchi, la morita ries. Mama, life is just begun. I see a little silhouette. Scaramouche, scaramouche, delivering the phantom. Scaramouche, a magic, very, very frightening me. Galileo, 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 Galileo. Mamma mia, let me go. The air, the moon, is a terrible sight for me. Is it lovely? Not to listen. Хайци ახალ წელს რომ დაიახავე კოკაკოლის მანქანები ჩამოვიდა ეგრევე და შევწავე. Dancing queen. დაგინდა ჩემი წერა უნდა გახდე რა. I appreciate. ყველაფერი დაიწყო სამხედროებელი მომენტი, მაგრამ დაიწყო სიტუაცია. მიშო ჩვენი ჟურნალისტი და მომღერალია ავარიაში მოხვა. დაშავდა მძიმე თავი დაშავებული, ხა ბავშვები გუნდაობენ, რა ვიცი, თოლიანი გუნდა არ აკეთება. მე გადავწყვე. მიშო, წავედით მიშო. წავედით მიშო, სასახური გვაქვს მიშო, სამშაობა. მიშო.